პროგრამის. იუსტიციის სახლმა დღეს ქუთაისში განსაკუთრებული საჭიროების მოზარდებს უმასპინძლა ქუთაისის, თერჯოლისა და სამტრედიის შეზღუდული შესაძლებლობის ბავშვთა დღის ცენტრების აღსაზრდელებისათვის თოჯინების თეატრის სპექტაკლი იყო წარმოდგენილი. სპეციალურად მოზარდებისათვის დაგეგმილი იყო თამაშებიც ბავშვებთან ერთად, მასში იუსტიციის სახლის თანამშრომლები და პროექტ ლიდერთა სკოლის ბენეფიციარებიც მონაწილეობდნენ. 40-მდე სტუმარს დღესვე მაკდონალდსის მენიუთი გაუმასპინძლდნენ. აღნიშნული აქცია ხორციელდება პროექტ ლიდერთა სახლის ფარგლებში და მასში მონაწილეობას იღებენ როგორც იუსტიციის სახლის თანამშრომლები, ასევე პროექტის ბენეფიციარი სკოლის მოსწავლეები. რაც მთავარია, ეს აქცია არ გახლავთ ერთჯერადი, ჩვენ მქონია წარსულში მსგავსი თანამშრომლობის გამოცდილება და იმედს ვიტოვებთ, რომ მომავალშიც ძალიან ბევრ საინტერესო სიურპრიზს შევსთავაზებთ ბავშვებს. ასეთი ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია. იმდენად, ამდენადაც ხდება საზოგადოებაში მათი ინტეგრაცია, ჩვეულებრივ ბავშვებთან ურთიერთობა, იმის გაგება, რომ ისინი ჩვეულებრივი ბავშვები არიან, როგორც სხვები. ასეთი ღონისძიებები ჩვენ ქალაქში მომრავლდა, მივესალმებით ძალიან.